Acearis mtaurobis წარმომადგენლებმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული მებრძოლების ხსოვნას პატივი მიაგეს ადგილობრივი ხელისუფლების ლიდერებმა ეროვნული გმირის, ჟიული შარტავას მემორიალი ყვავილებით შეამკეს. Გმირთა ხეივანში შეიკრიბნენ დაღუპულთა ოჯახის წევრებიც. Აფხაზეთის ომში გარდაცვალთა ხსოვნის პატივსაცემად ადმინისტრაციულ შენობებზე სახელმწიფო დროშები დაეშვა. Დღევანდელი დღე არის საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი უძიმესი დღე და ჩვენ კიდევ ერთხელ უსამძიმრებთ დაღუპულთა ოჯახებს, პატივს მივაგებთ ამ უთანასწორო ომში დაღუპულ გმირ ჯარისკაცებს და ასევე ჩვენ სულ თანადგომას უცხადებთ დევნილ ოჯახებს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ერთიანი სამშვიდობო პოლიტიკით დავიბრუნებთ ერთმანეს და რა თქმა უნდა დავბრუნდებით სოფუმში და აფხაზეთში. Ზუსტად 30 წლის წინ დასრულდა აფხაზეთის ომი, რომელმაც შედეგად ძალიან ძიმე მემკვიდრეობა დაუტოვა ჩვენს ერთ ჩვენს ქვეყანას. 100,000-ობით დევნილი ოჯახი, 10,000-ზე მეტი გარდაცვლილი, უსამძიმრე ყველა გარდაცვლილის ოჯახს და ბუნებრივია ჩვენ კიდევ ერთი მეც რომ უახლოეს პერიოდში, ახლო მომავალში შეგვლავ ერთად იქნები და დავიბრუნებთ ერთმანეს.